უარ ყოფითად. არაფერი ხალხში არ გაკეთებო, რომ აეხლა რომ ეს გზები დააგეს. ხალხისთვის რას გაკეთებ? თუ ვინმე ამუშავა თავისი ახლობელი. Gareuli arabin aramusha arts merma da arts mtavroba dadebitad sheofaseb da upro metis gaketebats ari shesazlebeli imetom ro bevrad meti unda ra akhaltsikhes da mtlianat sakartvelos imetom rats upro meti gaketdeba dakhvetsiloba ikneba uketesi ikneba chemi azrit makats zalyan es natsqnio mara ar mindas saubari ara belgjen mimmart da sakhmareblat და არასოდეს მით უმეტეს ქართული ოცნების აქტივისტი ვიყავი ძალიან კარგად ცდა ყველამ ელემენტარული ყურადღებაც არ მომაქციეს რა გითხრა როგორი ისა ჩემთვის ძალიან ცუდი შრომელი კაცია საერთოდ მელიქეთე ცუდად არში ვერ შევაფასებდი იმიტომ რომ შრომელი კაცია და ეხლა ისეთ რაღაცებსაც ვერ მოვთხოვთ რომ რა შეიძლება გააკეთა რა კარგად ვიქროთ დადებითად უფრო რა ეს ბევრ სოფლებში გზები იგება ლების პრობლემები იხსნება. უარ ყოფითით რა წვალებითა და იმით ვარ ჩვენა და ჩვენ არაფერი გვშველის და რა აზრი? ხო, სამუშაოს არავინ გაძლევს, არავინ გიმაშვება და რა. ყველა თავის ჯიბისთვის იმაშვება, იბრძვის, რა ქნა. ძალიან კარგად შევაფასებდი. ქალაქი ქალაქს დაემგვანა, ყველაფერი ინფრასტრუქტურა ლამაზად არის, სოფლებსაც შესაძლებლობის მიხედვით ძალიან მიხედა და მე მაყოფილი ვარ პირადად და ბევრი ჩემი თანაზრახველი კიდევ კარგი მეროვა ჩაატარა რა. დღევანდელ ცხოვრებაში ისე ვერ იმუშავებს ვერავინ, რომ ვინმე ამ ტყუილი არ მოუგონოს ან რაღაცა, ხო, ბოღმითა და სავსით არის ჩვენი ხალხი. ყველაფერი და ასე და მაგას უნდა დამტკიცება, მაგრამ ვეაფერს უნდა დამტკიცები. მაგას მუშაობა ხქია, წყალი არ გვაქვს. რა გითხრათ ხაი? ძალიან მეوارსებაა ადამიანი. თავისგან დიდი მადლობას ვიხდი. მამ, რა გიცხრას? მე ვერაფერ მადლობელი ვარ მაგ ადამიანს გან. როგორი მუშაობა 4 წლის განმავლობაში? მე მგონი 1.80%-ამდე ნავიდა. რაც გაკეთდა ძალიან კარგია, მაგრამ გასაკეთებელიც ბევრია. მაგალითად, არა, ცუდის რო არ დავიწყო, აი მოასფალტება, სკვერების გაკეთება, ეს რაღაცები ძალიან კარგია, რო გაკეთდა და სარგებლობს მოსახლეობა მაგეთი. რავი, დრო თქვა დადებითაც, მაგრამ ისეთი სამუშაო მარტო მერიას აქვს სამუშაო და დანარჩენები მუშავარია ხალხი და დასაქმება არ არის არაფერი და რავი, მაგას როგორ შეუფასებ სხვა? გასაკეთებელი კიდევ ბევრია, მაგრამ რავი, რაც გააკეთა, ყველაფერი გააკეთა რა ქალაქისთვის. არაჩვეულებრივი ადამიანი და არაჩვეულებრივი მართველი. მადლობა ბატონ ზაზას. რავი, ინფრასტრუქტურული პროექტები მუნიციპალიტეტებში, სოფლებში, ქალაქებში, რა ვიცი, მე პირადად კმაყოფილი ვარ როგორც ერთი რიგითი მოქალაქე. რა ვიცი, არა უშავდა. ყველაფერი ვერ გააკეთა, რა თქმა უნდა. პანდემიის გამო, კიდევ სხვადასხვა მიზეზების გამო. მაგრამ არა უშავს. ძალიან კარგი პიროვნება, შეგნებული ზდილობიანი. რა ვიცი, არ ახსნებდა მაგის ახლობლები, მე არავინ არ დამინახია. და ძალიან კარგად ხასიათდება, ძალიან კაი პიროვნება, შეიძლება.